ისევ განათლების საკითხებზე. მოგესალმებით, ჩვენო ძირფასო რადიომსმენელებო ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი. ეთერშია გადაცემა ისევ განათლების საკითხებზე და დღეს უმაღლესი განათლების საკითხებზე უნდა ვისაუბროთ. ახლახანს 14-15 დეკემბერს განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის ორგანიზებით და საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პროექტ ისწავლე საქართველოში მხარდაჭერით ჩატარდა კონფერენცია თემაზე უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის სისტემის რეფორმა, შედეგები და შემდეგი ნაბიჯები. კონფერენციას ესწრებოდნენ განათლების საერთაშორისო ექსპერტები, უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების, სხვადასხვა დაწესებულების, ასევე საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პარტნიორი სამთავრობო და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, საერთაშორისო პარტნიორები, სტუდენტები, დამსაქმებლები და დაინტერესებული მხარეები. აი რა იყო ამ კონფერენციის ძირითადი მიზანი, რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველსაყოფად და რა სტანდარტები მოუწევთ ავტორიზაციის გავლა 2018 წლიდან უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებს. სწორედ აი ამ თემებზე უნდა ვისაუბროთ მეგობრებო დღეს და სტუდიაში მოვიწვიეთ განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის სტრატეგიული განვითარებისა და საერთაშორისო ურთიერთობების სამსახურის უფროსი მარინა ჟვანია და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსი და უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების ავტორიზაცია აკრედიტაციის ექსპერტი ნინო ჟვანია. სანამ მათ მივესალმებოდე, რა თქმა უნდა, შეგახსენებთ ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებს 240 91 92 ან 240 92 92. დაგვირეკეთ ამ ნომრებზე, დაგვისვით კითხვები ან გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები. სოციალური მუშაობა მოითხოვს პროფესიულ საგანმანათლებლო ძალისხმევას, რომელსაც ზეგავლენა ექნება სოციალურ ცვლილებაზე, სოციალურ სამართლიანობაზე, უთანასწორობასა და დისკრიმინაციის შემცირებაზე. მოგესალმებით და დიდ მადლობას მოგახსენებთ პირველ რიგში მობრძანებისთვის, ამ გადაცემაში მონაწილეობისთვის, მართლაც მეტად მნიშვნელოვან თემაზე სასაუბროთ. რა თქმა უნდა, მე თავიდანვე ვუთხარი ჩვენ მსმენელს თუ რა იყო ამ კონფერენციის თემა, მაგრამ მაინც უფრო გასაგები რო იყოს მათთვის და მე ყოველთვის ვცდილობ ხოლმე ეს რაღაცნაირად გავამარტივოთ ჩვენი საუბარი. აი ჩვენი მსმენელებისთვის, რომელიც სხვა შორის ხშირად განათლების რეფორმის, ასე ვთქვათ, დაუსრულებლობაზეც კი კრიტიკულად მსჯელობენ ხოლმე ჩვენს ეთერში და ეს გასაგებიც არის, რადგან ზოგადად რეფორმა არის საკმაოდ მტკივნეული პროცესი. იქნებ განმარტოთ ამ ეტაპზე თუ რა აი განხორციელების პროცესში რა ეტაპზე ვართ, თუნდაც უმაღლესი განათლების ხარისხის განვითარების კუთხით და რა შეთანხმებას ეყრდნობა ხარისხის უზრუნველყოფის სისტემის შემდგომი ფორმირება. მოგესალმებით. ალბათ ფართო საზოგადოებისთვის არის ცნობილი, რომ დღეს განათლების სისტემაში მიმდინარეობს ძირეული ცვლილებები და შესაბამისად უმაღლესი განათლების სფეროშიც და ზუსტად ეს კონფერენცია ჩატარებული მიზნად ისახავდა საქართველოში უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის სისტემის რეფორმის პირველი ეტაპის შეჯამებას. განხორციელდა ძირეული ცვლილებები უმაღლესი განათლების მიმართულებით. ყველა ეს ცვლილება დაეფუძნა საერთაშორისო ხელშეკრულებებს. თქვენ იცით, რომ საქართველოსა და ევროკავშირს შორის არის ასოცირების შეთანხმება და ზუსტად აი ამ შეთანხმებით არის განსაზღვრული ის ცვლილებები, რომელიც განხორციელდა. ასევე ცვლილებები დაეფუძნა ევროპულ საუკეთესო პრაქტიკას და განხორციელებული ცვლილებები შესაბამისი არის ევროპული სტანდარტებისა და სახელმძღვანელო პრინციპებისა.
მოგახსენებთ, რომ მოსამზადებელ პერიოდში ეს პირველი ეტაპი რას გულისხმობს ზოგადად. პირველ ეტაპზე დაიხვეწა მოგეხსენებათ, რომ აქამდეც არსებობდა დაწესებულებების შეფასებები, მაგრამ იყო სტანდარტები და ის სტანდარტები, რომლითაც ხორციელდებოდა შეფასება, უფრო იყო ორიენტირებული თვლად კრიტერიუმებზე. შეფასება ხდებოდა თვლადი კრიტერიუმების და უფრო ფორმალური იყო. გულისხმობთ სამ სტანდარტს, ხო? რითაც ხდებოდა შეფასება ამას გულისხმობთ? სამი სტანდარტი ხდებოდა, უკვე დაემატა ამას 4 სტანდარტი და შეფასება ხდება უკვე შეფასება განხორციელდება უკვე 7 სტანდარტით, მაგრამ ეს 7-ვე სტანდარტი არის შედეგზე ორიენტირებული. შეფასებისას გათვალისწინებული იქნება არა თვლადი კრიტერიუმები, არამედ შედეგი, თუ რა შედეგს აღწევს დაწესებულება. ეს იგი იმისთვის, რომ ჩვენ ვთქვათ რა არის ეს თვლადი კრიტერიუმები, უნდა დავასახელოთ ეს არსებული სამი სტანდარტი, რაც აქამდე იყო. ეს არის პროგრამული, მატერიალური და ადამიანური რესურსი, ხო? აი ახლა 7 სტანდარტით მოუწევთ ავტორიზაციის გავლა უმაღლეს სასწავლებლებს. ჩვენ ვიცით, რომ 2018 წელს მთელ რიგ 29 უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება, რომელსაც ეს ვადა ეწურება ავტორიზაციისა, თუმცა სანამ აი ამ თემას განვავრცობდეთ, გაბატონო, მე მაინც მინდოდა მეთხოვა თქვენთვის, როგორც ექსპერტისა და ილიას უნივერსიტეტის განათლების ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსის, ასევე თქვენთვის, გაბატონო, რომ მაინც განმარტოთ კიდევ ერთხელ, თუ რას გულისხმობს ავტორიზაცია, რას გულისხმობს აკრედიტაცია, გავმიჯნოთ უბრალოდ ერთმანეთისგან და შემდეგ ვისაუბროთ იმ სტანდარტებზე, რაც ემატება და ასევე იმ მიდგომებსა და შეფასების კრიტერიუმებზე, როგორც ვიცი, ეს არის 4 კრიტერიუმი, ძირითადი, რითაც უკვე განხორციელდება მომავალში აი ინსტიტუტების ავტორიზაციისთვის შეფასება. ესე იგი, ავტორიზაცია არის უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების სტატუსის მოპოვება. თუ არ აქვს ეს სტატუსი მოპოვებული, ვერ გასცემს სახელმწიფო დიპლომს. ანუ თუ ავტორიზებულია დაწესებულება, შესაბამისად, მას აქვს უფლება, რომ გასცეს სახელმწიფო დიპლომი. ხოლო აკრედიტაცია ეს არის დაწესებულების შეფასება მთლიანად პროგრამების ჩათვლით, მაგრამ უშუალოდ პროგრამების განვითარების მიზნით, პროგრამების გაუმჯობესების მიზნით არის ეს აკრედიტაცია, რომელიც გულისხმობს პროგრამების აკრედიტაციას და შეფასებების საფუძველზე წლიდან წლამდე ხდება პროგრამების გაუმჯობესება. ჩვენ ამ ეტაპზე გვაქვს დამტკიცებული ავტორიზაციის სტანდარტები, განახლებული და მომზადებული პროექტი არის აკრედიტაციის სტანდარტები, რომელიც მზად არის დასამტკიცებლად. ჩვენ მსმენელი ყავს ეთერში, მოგესალმებით. გამარჯობა, თქვენ ეთერში ხართ, გისმენთ. მოგესალმებით განათვალე, მოგესალმებით ქალბატონებს, აი ორი ერთად, ესე იგი ჟვანიას გვარისას აღმოჩნდა და ორი ჟვანია, დიახ, დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. გაიხარ, მე ყველა გვარ შემოვიდა ქრისტიანის მათემატიკას, საქართველოს მაცხოვრებელს. თქვენ განათვალეთ რა მინდა ახლა რაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. საქართველოში მე 47 წლის კაცი ვარ და მაჭულელი ვარ სხვათა შორის. მე რატო გეუბნები ახლა? თან გულისკივილი 83-ში სამხედროდან რეკომენდაციით ჩამოვედი. კარგი დამსახურე სკოლიდან, 4 ნახევარი კული დავამთავრე საშუალო სკოლა. საქართველოში იყო 19 სასწავლებელი, 2 უნივერსიტეტი, აი ჯავახიშვილის, აი მართლა დიდი ტაძარი, ცოცხლის ტაძარი და აი შემოვედი და მე იყო სოხუმში. სხვა დანარჩენი გორი და ქუთაისი არ ვიზახი და დღეს საქართველოში 2 მილიონზე ცოტათი მეტი თორე აღზრდაცია, ესე იგი მოსახლეობა და ინსტიტუტები, თითქოს უმაღლესი სასწავლებლები არის, ესე იგი ფულის კეთების მექანიზმად ქცეული ალბათ. ამაზე დამათანხმებით. ასე ნუ ვიტყვით მთლად.
ასე ნუ ვიტყვით გაითიშა როგორც ჩანს, სწორედ იმიტომ არის ავტორიზაცია საჭირო, რომ მქონდეს კარგი უნივერსიტეტები, კარგი უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები. მე ასევე მინდა შევახსენო ჩვენს მსმენელებს, თქვენ კი ბრძანეთ ქალბატონ მარინა, მაგრამ აუცილებელია რეფორმა რას ისახავს მიზნად საბოლოოდ რა თქმა უნდა, დიახ, განვითარებასა და შედეგზე ორიენტირებული ხარისხის უზრუნველყოფის სისტემის ფორმირებასო, რაც ასევე ხაზგასმულია საქართველოსა და ევროკავშირის შორის გაფორმებულ ასოცირების შეთანხმების 2017-2022 წლების დღის წესრიგში. ანუ რაღაც ეტაპი ჩვენ გავიარეთ, თუნდაც ეს 3 სტანდარტი, რითაც ხდებოდა ავტორიზაცია და ახლა კიდევ უფრო მეტად უნდა დაიხვეწოს ეს სტანდარტებიც და დაიხვეწა როგორც ვიცი, თუმცა ჯერ ბოლომდე მე მგონი არც არის ხომ განსაზღვრული. სტანდარტები არის დახვეწილი, სტანდარტები არის დამტკიცებული. ამ სტანდარტების შესაბამისად განხორციელდა უკვე პილოტირება 3 საგანმანათლებლო დაწესებულებაში, ანუ განმავითარებელი შეფასება ჩატარდა. რა თქმა უნდა, ეს კონფერენცია ზუსტად იყო იმისთვის, რომ ამ პილოტირების შედეგების გაცნობა მომხდარიყო ფართო საზოგადოებისთვის და პილოტირების ამ მოსამზადებელ ეტაპზე რაც განხორციელდა, მისი შეჯერება მოხდა აი ამ კონფერენციაზე და ფართო საზოგადოებისათვის გაცნობა. გასაგებია უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის რეფორმა, ქალბატონი თამარ სანიკიძე იყო ამ თემით წარდგამოხსენებით. ცვლილებები გარე ხარისხის უზრუნველყოფის სისტემაში, ასევე საინტერესო რომ ბელგიის უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის სააგენტოს აღმასრულებელი დანაყოფის თავმჯდომარე ქათი დუკარტესი მონაწილეობდა ამ კონფერენციაში. ჩემთვის საინტერესოა, კიდევ ხარ ვიცი დღეს რამდენად მოვახერხებთ ამაზე საუბარს, მაგრამ სამედიცინო სფერო ამ თვალსაზრისით საინტერესოა, სამედიცინო პროგრამების განახლებული დარგობრივი მახასიათებლები, გაიანე სიმონია იყო, ასევე რივმა ბერიაშვილი, როგორ მოემზადოთ ავტორიზაციისთვის ხარისხის უზრუნველყოფის განახლებული სტანდარტებისა და სამედიცინო განათლების მსოფლიო ფედერაციის მოთხოვნების გათვალისწინებით და ძალიან ბევრი საინტერესო თემა იყო კონფერენციაზე წარდგენილი. სხვადასხვა საკითხს შეეხო ზუსტად მოსამზადებელ პერიოდში, ასევე ჩვენ ვამზადებთ, ანუ შევიმუშავეთ რეგულირებადი პროფესიებისთვის დარგობრივი მახასიათებლები. ერთ-ერთი იყო ზუსტად სამედიცინო განათლების მიმართულებით. დარგობრივი მახასიათებელი უკვე მომზადებულია და მომავალი წლისთვის უკვე აკრედიტაციის სტანდარტთან ერთად მოხდება ამ დარგობრივი მახასიათებლის გამოყენება, რომ შეფასდეს საგანმანათლებლო პროგრამა. უკვე ასეთი პილოტირება ჩატარდა სამედიცინო უნივერსიტეტში, რომელსაც ესწრებოდა, სადაც იყო ჩართული უცხოელი ექსპერტი და ასევე იყო სამედიცინო განათლების მსოფლიო ფედერაციის წარმომადგენელი, რომელიც აკვირდებოდა მთლიანად აი ამ შეფასების პროცესს, თუ ჩვენ ცენტრი საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობით, დარგის წარმომადგენლების ჩართულობით და ჩვენი ადგილობრივი ექსპერტების ჩართულობით, როგორ ვაფასებდით სამედიცინო პროგრამას. და მინდა აღვნიშნო, რომ თვითონ შეფასებები იყო ძალიან ისეთი საერთაშორისო ექსპერტის, რა თქმა უნდა, იყო ხარვეზები, მაგრამ მთლიანობაში პროცესი შეფასდა დადებითად და ეს არის წინაპირობა იმისი, რომ ჩვენ ცენტრს შეუძლია პრეტენზია ქონდეს, რომ მოიპოვოს წევრობა აი ამ ზუსტად ასოციაციის, ანუ ამ ფედერაციის, რომელიც საშუალებას მოგცემს ჩვენს, რომ რეგიონში მსგავსი სტრუქტურული ერთეული არ არსებობს, რომელიც საერთაშორისო აკრედიტაციას განახორციელებს. და ჩვენ ცენტრს ექნება საშუალება, რომ არა მარტო საქართველოში შეაფასოს სამედიცინო პროგრამები, არამედ რეგიონში თუ ვინმეს ექნება ამის სურვილი.
და რა თქმა უნდა ეს ცენტრისთვის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანია. კი ბატონო. რადიომშენებლობამ შენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებს შევახსენე 240 91 92 ან 240 92 92. ჩვენ ვახსენეთ პილოტირება და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ავტორიზაციის განახლებული სტანდარტებით პილოტირების პროცესი უკვე ჩატარდა, განხორციელდა. თავიდან ალბათ განაცხადი წარადგენთ, როგორი იყო ნებაყოფლობითი იყო ეს და ვის შეეძლო მონაწილეობა ამ პროცესში. როდის დაიწყეთ ამაზე ზრუნვა? ნინა ჟანიას მინდა ამჯერად თხოვდი. მოგესალმებით. პილოტირებაზე განაცხადის შეტანა შეეძლო ნებისმიერ უნივერსიტეტს და მე როგორც ვიცი საკმაოდ ბევრი განაცხადი იყო და ბევრი უნივერსიტეტი იყო მსურველი, რომ მიიღო მონაწილეობა პილოტირებაში. და მე შეერჩა მხოლოდ 3 უნივერსიტეტი, ვინცთანაც უშუალოდ განხორციელდა ვიზიტები და ვინც უშუალოდ წარადგინა ის დოკუმენტები, რაც იყო საჭირო იმისთვის, რომ გაკეთებულიყო ეფექტური შეფასება და ეფექტური ვიზიტი განხორციელებულიყო უნივერსიტეტებში. საკმაოდ ესეთი დიდი სია იყო, ვრცელი სია იყო დოკუმენტების, რომელიც იყო გაზრდილი. საინტერესოა ეს სიაც ალბათ დაახლოებით მაინც რა იყო ძირითადი. ძირითადი. ეხლა ეს მე მინდა შევახსენო ასევე რადიომსმენელობთ 13-17 ოქტომბერს 14 ჩვენთან იყო ვიზიტი 15-17 ნოემბერს, მაგრამ მე როგორც ვიცი თვითონ იყვნენ 14-დან 18-ის ჩათვლით. უშუალოდ ვიზიტი უნივერსიტეტში იყო მხოლოდ 3 დღე ნოემბერში, ეს იყო 15-17 ნოემბერი. საკმაოდ ისეთი ინტენსიური დღეები, 3 დღე იყო. და ხო მე რაც მინდა და მეთქვა ვიზიტისთვის ჩვენ დაგვჭირდა საკმაოდ სერიოზული მომზადება და მასშტაბური მომზადება, ესე ვთქვათ, ქალბატონო მარინამ ახსენა 7 სტანდარტი. შესაბამისად ჩვენ უნდა წარგვედგინა უნივერსიტეტის ყველა ასპექტი 7-ვე სტანდარტთან მიმართებაში და ზოგადად რაც საჭირო იყო ჩვენი მხრიდან რო გაკეთებულიყო, ეს იყო უნდა გვეჩვენებინა ჩვენი მხრიდან რა იყო ჩვენი ნიშა, ჩვენი ხედვა უნივერსიტეტთან დაკავშირებით, მისი განვითარების ხედვები, პრიორიტეტები და ასე შემდეგ. ანუ ეს 7 სტანდარტი ზუსტად ამას ითხოვს. ხო, რა სტანდარტებია იქნებ უთხრათ ჩვენს რადიომსმენელებს კონკრეტულად რა სტანდარტები დაემატა? მანამდე იყო 3 სტანდარტი. დიახ, 2018 წლამდე არსებობდა და მოქმედებდა 3 სტანდარტი, ეს იყო ადამიანური რესურსები, მატერიალური რესურსები და პროგრამები. ანუ უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებას ქალბატონო მარია უნდა ქონოდა სტანდარტით გათვალისწინებული, თქვათ, იგივე მატერიალური რესურსი, ადამიანური რესურსი და საგანმანათლებლო პროგრამა. კი ბატონო, ახლა რა ემატება? ეხლა დაემატა ამის გარდა ადამიანური რესურსების და პროგრამების და მატერიალური რესურსების გარდა დაემატა ასევე სტრატეგიული ნაწილი უნივერსიტეტის და ორგანიზაციული ნაწილი, დაემატა კვლევის კომპონენტი, ცალკე სტანდარტი არის კვლევასთან დაკავშირებით, ცალკე გავიდა საერთოდ სტუდენტური სერვისების სტანდარტი და კიდევ ერთი რომელიმე რჩება. ყოველ შემთხვევაში ახლა ვთხოვთ ჩვენს უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებას, თუმცა ესეც სხვადასხვა ტიპის დაწესებულებებია, ხო უნდა ვთქვათ ესეც. არის რომელიც მხოლოდ საბაკალავრო პროგრამებს ახორციელებს, არის ვთქვათ 3-ვე საფეხურს უთმობს. ეს არის კოლეჯი, სასწავლო უნივერსიტეტი და უნივერსიტეტი. და სტანდარტი ყველასთვის ერთია? სტანდარტი არის ყველასთვის ერთი. გასაგებია. კი ბატონო, აი კონკრეტულად რა გააკეთეთ იმისთვის, რომ კარგად ჩაგეტარებინათ ეს პილოტირების პროცესი, წარმატებით დაგესრულებინათ? კონკრეტულად რა ნაბიჯები გადადგით, თქვათ თქვენ?
პირველ რიგში ამ სტანდარტების ამ პილოტირების მომზადების პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი არის უნივერსიტეტს კონდეს ძალიან მკაფიო ხედვა თავისი როგორ წარმოუდგენია თავისი თავი საგანმანათლებლო სივრცეში, ადგილობრივ სივრცეში, საერთაშორისო სივრცეში რა არის მისი პრიორიტეტი, ანუ ყველაფერი გამომდინარეობს უნივერსიტეტის მისიიდან, რა არის ის მისია. კი ბატონო, მაგრამ ეს მისია ნებისმიერი უნივერსიტეტის გვერდზეა, რომ შევიდეთ, თქვათ, ყველგან დევს ეს მისია. ხო, აი როგორ ხდება ეს ექსპერტი, რამდენად გააზრებული გაქვთ ეს მისია. მე ამას რატომ გეკითხებით, იცით, ხავტონინო, რომ ჩვენ ვიცით, რომ 29 უნივერსიტეტს უწევს უკვე 2018 წლიდან ამ ავტორიზაციის გავლა. თქვენ სხვა ორ უნივერსიტეტთან ერთად გაიარეთ უკვე პილოტირება, ხო? აი, რას ურჩევდით მათ? ამიტომ მინდა რომ უფრო დაწვრილებით ამ უნივერსიტეტების, ამ უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებების მესვეურებს, რას ურჩევდით? ვურჩევდი რომ მისია, აი დავიწყოთ ამ. მისია არის დეკლარირებული დებულება იმისი თუ როგორ რა ხედვა აქვს უნივერსიტეტს და რა როლი აქვს უნივერსიტეტს საგანმანათლებლო სივრცეში. აქედან გამომდინარეობს ყველა დანარჩენი და ყველაფერი უნდა ეყრდნობოდეს ამ მისიას. ყველა სტანდარტი, 7-ვე სტანდარტი, ქვესტანდარტი, მახასიათებლები რაც არის ჩამოთვლილი და რომელიც ესე დეტალურად უნდა იყოს დაფარული უნივერსიტეტის მხრიდან, ყველა ეს უნდა ადასტურებდეს მის მისიას. ანუ მე მაგიტომ დავიწყე მისიიდან საუბარი, რომ მისია არის გამსაზღვრელი თუ როგორ უპასუხებს და რა კუთხით უპასუხებს უნივერსიტეტი ამ თუ იმ სტანდარტს. თქვენ იცით რომ სტანდარტები არ არის რაიმე დაკონკრეტებული რაოდენობრივი მახასიათებლებით განსაზღვრული, იქ არ წერია რომ ზუსტად ამდენი თუმცა რიცხვი ახლა 3-ის გარდა მაგივრად 7 გვაქვს. მაგრამ ეს სტანდარტების რაოდენობა, მაგრამ თვითონ სტანდარტები არ არის რაოდენობრივი, ისინი არიან თვისებრივი სტანდარტები, ხარისხობრივი სტანდარტები, რაც მოითხოვს უნივერსიტეტს არა მხოლოდ ჩეკლისტის მსგავსი პროცედურების გავლას, არამედ უშუალოდ კონცენტრირებას პროცედურებზე, მექანიზმებზე და ასე შემდეგ, რაც ყველაზე უფრო რთული არის. ამიტომ მე ჩვენი მხრიდან რაც გავაკეთეთ, ეს იყო პირველ რიგში ჩვენ გადავიაზრეთ ჩვენი მისია და მე უკვე აქედან გამომდინარე ჩამოყალიბდა უпроსტად ყალიბდება ჯერ კიდევ მუშაობა მიმდინარეობს პილოტირება კი გავიარეთ, მაგრამ მუშაობა გრძელდება და ჩვენ კიდევ სამუშაო პროცესში ვართ. მისიდან გამომდინარე მიმდინარეობს მუშაობა სტრატეგიაზე, ანუ რა არის სტრატეგიული ამოცანები, რომელსაც ისახავს უნივერსიტეტი მიზნად, რა არის ის რესურსები, რომ ეს ამოცანები იყოს შესრულებული და სტრატეგიული გეგმები იყოს შესრულებული, რა არის შიდა და გარე პრიორიტეტები, რაზე უნდა იყოს ორიენტირებული უნივერსიტეტი და მე უკვე ყველაფერი დანარჩენი ებმისა ამას, ხო რა არის ის სტრუქტურა, რომელიც უნივერსიტეტში უნდა არსებობდეს და ორგანიზაციული განაწილება, რომელიც ამას უნდა ხელს უწყობდეს, სისტემები. ანუ თქვენ ურჩევდით, თქვათ, სხვადასხვა უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებების მესვეურებს, რომ კარგად გაიაზრონ საკუთარი უნივერსიტეტის მისია, ნიშა, თქვათ, და აი პირველ რიგში გადახედონ და აქედან გამომდინარე უკვე იმუშაონ უშუალოდ იმ სტანდარტებზე, რომელიც არის ამის გარეშე ძალიან რთული იქნება რაიმის გაკეთება. მხოლოდ იქიდან გამომდინარე, რომ სტანდარტი არ განსაზღვრავს რაიმე რაოდენობრივად, სტანდარტი განსაზღვრავს ყველაფერს თვისებრივად და უყურებს არა ჩეკლისტს, არამედ უყურებს პროცესებს, პროცედურებს, მექანიზმებს, ჩართულობას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის. ხო, აი თქვენ კვლევის კომპონენტი ახსენეთ კიდევ, ეს როგორ უნდა განისაზღვროს, თქვათ, და რა გააკეთეთ ამისთვის. თქვენ თვითონ როცა წარუდგინეთ ექსპერტებს, რომლებიც ესწრებოდნენ ამ პილოტირების პროცესს, ხომ, რაღაცა პერიოდში იყო მონიტორინგი უბრალოდ. თუ შეფასებას აპილოტე შეფასება, ასე ვთქვათ. პირველ რიგში სათქმელი არის, რომ ილიას უნივერსიტეტი არის კვლევითი უნივერსიტეტი და მასში ძალიან ისეთ მნიშვნელოვანი წილი უჭირავს კვლევას, ეს არის
ძალიან მნიშვნელოვანი ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტი. ამიტომ ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა რომ ჩვენი შედეგები უკვე პილოტირების დროს არსებული შედეგები აგვესახა ჩვენს თვითშეფასებაზე და ამაზე ყოფილიყო მსჯელობა. მე მინდა სიამაყით ვთქვათ, რომ ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი შედეგები გვაქვს კვლევის მიმართულებით და საამაყო მიღწევები გვაქვს ამ ნაწილში. თუნდაც ის ბოლო რანჟირების, იმაგოს რანჟირებაში ჩვენი პოზიციების არსებობა. ამიტომ ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა რომ დაგვეფარა მაქსიმალურად ის მოთხოვნები და გვეჩვენებინა არა მხოლოდ ის როგორ ვაკმაყოფილებს სტანდარტს, არამედ ზოგადად რა ხედვა გვაქვს ამ საკითხებთან დაკავშირებით. უნივერსიტეტებს ურჩევდით რომ ის უნივერსიტეტები ვინც უნდა იყვნენ ორიენტირებული აი კვლევით კომპონენტებზე ძალიან მნიშვნელოვანი არის რესურსები რა რესურსები არის კვლევაში ამას გულისხმობ როგორც მატერიალურ რესურსებს ასევე ადამიანურ რესურსებს და ასე შემდეგ. გასაგები, მე როგორც ვახსენე და თქვენც ახსენეთ, საერთაშორისო ექსპერტები მონაწილეობდნენ, ასევე ქართველი ექსპერტები, სტუდენტები, დამსაქმებლები, ხო? შემფაზებელთა ჯგუფს მიხემწყვალებდა და რატომ გახდა აუცილებელი საერთაშორისო ექსპერტების ჩართვა, ვთქვათ, საავტორიზაციო შეფასებებში, სავალდებულო კომპონენტად განისაზღვრა. დიახ, ეს იყო აქამდე ასე არ იყო თუ რა? არა, აქამდე ეს არ იყო. საერთაშორისო ექსპერტები არ იყვნენ ჩართულები ასეთი შეფასების პროცესში. ძალიან კარგი არის და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს მხოლოდ დადებითი გამოცდილება მივიღეთ აქედან. საერთაშორისო ექსპერტი გაძლევს შესაძლებლობას დაინახოს არა მხოლოდ არსებული ადგილობრივი პერსპექტივა, არამედ საერთაშორისო პერსპექტივა, რაც მე მგონი უნივერსიტეტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. თუ ვამბობთ ინტერნაციონალიზაციაზე, თუ ჩვენი პრიორიტეტი არის ქვეყნის ინტერნაციონალიზაცია. ბორდი იყო ბორდს თავმჯდომარეობდა საერთაშორისო ექსპერტი ამსტერდამიდან, ის თავის დროზე იყო ამსტერდამის უნივერსიტეტის რექტორი და ეხლა მას ბევრი სხვადასხვა რეგალია აქვს და ძალიან მნიშვნელოვანი და ფიგურა არის უმაღლესი განათლების სფეროში, ამიტომ და მისი კოლეგა მეორე კოლეგა მისი ასევე საერთაშორისო ექსპერტი იყო დანიიდან. მისი პროფილი მოიცავდა კვლევის პოლიტიკას, კვლევის პრიორიტეტებს, განათლების პოლიტიკას და ასე შემდეგ. ანუ ძალიან კარგი ექსპერტები იყვნენ მოსულები. და ძალიან მით უფრო მნიშვნელოვანი იყო მათი უკავშირი ჩვენს პროცესებთან დაკავშირებით და ის თვითშეფასებასთან დაკავშირებით, რაც ჩვენ წარვადგინეთ. მაგრამ ამათ გარდა კიდევ ბორდში იყვნენ ადგილობრივი ექსპერტები. მე მინდა ვთქვა, რომ ზოგადად ბორდი იყო ძალიან ეფექტური. ქართველი ექსპერტები. ზოგადად კი, თავმჯდომარე იყო რა თქმა უნდა საერთაშორისო ექსპერტი, მაგრამ ბორდის დანარჩენი წევრები იყვნენ ქართველები, ადგილობრივი ექსპერტები, მათ შორის იყო სტუდენტი, დამსაქმებელი. და როგორც გითხარით, ბორდი საკმაოდ ძალიან ეფექტური იყო მუშაობის პროცესში. გასაგები, მე რადიოს მერე შევახსენე ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებს 240 91 92 ან 240 92 92. ჭეშმარიტი განათლება, განვითარებული გონების და გაწვრთნილი ზნე-ხასიათის ერთმანეთთან შეუღლებაა განუყრევად. ილია ჭავჭავაძე. ბრუნდებით ეთერში, ქალბატონ მარინა, ეს იყო განავითარებელი შეფასება, ხო? აი რა არის მნიშვნელოვანი აი ამ პროცესში? მე გავაგრძელებ ხა ნინოს საუბარს. ესე იგი, როდესაც ექსპერტები მინდა აღვნიშნო, რომ
შეცვლილი არის მთლიანად აი ეს მეთოდოლოგია ამ შეფასების თვითონ ექსპერტთა კორპუსიც როგორც აღნიშნეთ ჩართული არის სტუდენტი და მსაქმებლელი საერთაშორისო ექსპერტი ასევე თვითონ ავტორიზაციის აკრედიტაციის საბჭოებიც არის შეცვლილი და პროცედურებიც არის დახვეწილი და უფრო არის შედეგზე ორიენტირებული პროცედურები. რა მნიშვნელობა ქონდა ამ განმავითარებელ შეფასებას? ექსპერტების მიერ და მით უმეტეს რომ საერთაშორისო ექსპერტი იყო ჩართული ამ პროცესში. თვითონ ის რეკომენდაციები, რომელიც მისცეს დაწესებულებას, ეს ეხმარება დაწესებულებას იმისთვის, რომ უფრო განვითარდეს და დახვეწოს მისი საქმიანობა იგივე საგანმანათლებლო პროგრამები თუ პროცესები, სადაც გასავითარებელი იყო, რომელიღაცა პროცესი მაგალითად გასავითარებელი იყო, აღნიშნა ეს ექსპერტმა და შესაბამისად რეკომენდაციები მისცა, რომ ეს ნინო დამეთანხმები ამაში და ეს რეკომენდაციები გაითვალისწინეთ თუ არა უკვე თქვენ და დაიწყეთ თუ არა განმავითარებელი სამუშაოების ჩატარება უკვე. ჩვენ ჯერ არ მიგვიღია თვითონ დასკვნა ექსპერტების, ამიტომ ჩვენ ვიცით ზოგადი რეკომენდაციები და იქიდან გამომდინარე ვთქვათ კონფერენციაზე რაც გაჟღერდა. ამიტომ უკვე მალე ველოდებით უშუალოდ ჩვენს რეკომენდაციებს ჩვენს პროცესებთან დაკავშირებით. და მე მიგითხრათ ჩვენ მეორე დღიდან დავიწყეთ გავაგრძელეთ უფრო სწორად მუშაობა პროცესი ანუ არ შეჩერებულა პროცესი მომზადების პროცესი და აღსანიშნავია რომ თუნდაც ეს რეკომენდაციები დაწესებულებებს დაეხმარება განვითარებაზე ორიენტირებული ღონისძიებების დაგეგმაში. კი ბატონო, ეხლა ჩვენ თქვით სამი ახალი სტანდარტი, სამი ძველი სტანდარტი, ვახსენეთ 4 ახალი სტანდარტი. ადრე როგორ იყო შეფასება? თქვათ იგივე ამ სამი სტანდარტისა, თქვათ. როგორ აფასებდა ცენტრი განათლების აღნიშნა და გავიმეორებდი რომ ეს იყო უფრო ფორმალურ ხასიათს ატარებდა და იყო თვლადი ინდიკატორები, ანუ ქონდა ბიბლიოთეკა, წიგნები, აკადემიური პერსონალი, მაგრამ ავტორიზაციის მინიჭებამდე რას ვამბობდით, ანუ კი ან არა, ხო? აი იყო შესაბამისად ეხლა იქნება 4 დონიანი შეფასება. ანუ ეს კრიტერიუმები რჩება რაც იყო, მაგრამ შეფასების მიდგომა იცვლება? კრიტერიუმებიც შეიცვალა კრიტერიუმები, მაშინ უფრო კარგად ვთქვათ ეს კრიტერიუმები რა იყო, კონკრეტულად რითი შეიცვალა, ვთქვათ და დავასახელოთ 7-ვე კრიტერიუმი. მე მინდა რადიოსმენის მანამდე შევახსენე ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომერი 240 91 92 ან 240 92 92. სტანდარტები დავასახელოთ 7-ვე და ვთქვათ შეფასების კრიტერიუმები თუ რაღაცა მიდგომა შეიცვალა და ამაზეც ვისაუბრებთ. განათლება, სწავლა, ცოდნა. აი ერთადერთი საშუალება, რომელსაც შეუძლია წამალი დასდოს ჩვენს ცხოვრებას. ილია ჭავჭავაძე. გუნდებით ეთერში. მარინა, თქვენ ჩამოთვალეთ ეგ. დიახ, კაპტონია. ისე იგი კიდევ ერთხელ გავამახვილებ ყურადღებას, რადგანაც ასეთი მოთხოვნა არის. უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების მისია და სტრატეგიული განვითარება, უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების ორგანიზაციული სტრუქტურა და მართვა. ეს არის სტანდარტები, დიახ. საგანმანათლებლო პროგრამები, უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების პერსონალი, სტუდენტების და მათი მხარდამჭერი ღონისძიებები, კვლევა, განვითარება და სხვა შემოქმედებითი საქმიანობა და ასევე მატერიალური რესურსი. აქამდე არსებობდა მატერიალური რესურსი, საგანმანათლებლო პროგრამები და
ადამიანური რესურსი. ეხლა უკვე დაემატა დანარჩენი და აი ესენი ფასდება უკვე თითოეული სტანდარტი აი ამ 4 დონიანი შეფასების კარგი. რა არის ეს 4 დონიანი? მაშინ შევახსენოთ მსმენელებს კი და არა, ანუ დაწესებულება აკმაყოფილებს ან არ აკმაყოფილებს. ანუ დიახ, ავტორიზაციაზე ან უარი ეთქმებოდა, ან თქვათ მეტნაკლებად ნაწილობრივ, მეტნაკლებად, ნაწილობრივ აკმაყოფილებს და მეტწილად აკმაყოფილებს, არ აკმაყოფილებს. ჩამოთვლი კიდევ ერთხელ, ვერ აკმაყოფილებს, ნაწილობრივ აკმაყოფილებს, მეტწილად აკმაყოფილებს, ან სრულად, მოკლედ. აი იმ შემთხვევაში თუ ვთქვათ, ვერ აკმაყოფილებს ან ნაწილობრივ აკმაყოფილებს, რა ხდება? რა მოხდება ამ შემთხვევაში? ალბათ ესე ცნობილია თქვენთვის. დიახ, ეს წერია დებულებაში. ესე იგი, თუ მაგალითად ადრე იყო, რომ თუ ვერ აკმაყოფილებდა რომელიღაცა სტანდარტს, დაწესებულებას უქმდებოდა ავტორიზაცია. რომელიღაცა სტანდარტის დაუკმაყოფილებლობა. ეხლა უკვე ეს ყველაფერი თითოეული სტანდარტი და ეს შეფასებები უფრო განვითარებაზე არის ორიენტირებული და თუ მაგალითად რომელიღაცა სტანდარტში ნაწილობრივი დაკმაყოფილებაა, მას ეძლევა საშუალება იმისთვის, რომ ის რაღაც განავითაროს და დახვეწოს. ამას ვინ შეაფასებს? ქართველი ექსპერტები, უცხოელი ექსპერტების ჩართულობით. ანუ თვითონ ექსპერტთა კორპუსში, რომელიც მიდის დაწესებულებაში შესაფასებლად, მოიაზრება როგორც ადგილობრივი ექსპერტი, ასევე საერთაშორისო ექსპერტი, დამსაქმებელი, სტუდენტი, ანუ ეს ანუ ამ უმაღლეს სასწავლებლებს მიეცემა რაღაცა გარკვეული დრო, როგორც მე მივხვდი, თუ სწორად მივხვდი, იმისთვის, რომ ეს ხარვეზი გამოასწორონ, ხო? მინდა ეხლა კიდე აღვნიშნო ერთხელ, რომ ამ დაწესებულებების სულ იყო რაღაც 29 მე მგონი დაწესებულება, რომელსაც გასდიოდათ ავტორიზაციის ვადა. ამ დაწესებულებებს ვადა გადაეწიათ 2018 წლისთვის. შესაბამისად გავიარეთ ამხელა მოსამზადებელი პერიოდი. განახლდა სტანდარტები. მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან საინტერესო სახელმძღვანელოები მომზადდა, ექსპერტებისთვის მომზადდა სახელმძღვანელო, რომელიც დაწესებულებასაც მისცემს საშუალებას ნახოს თუ როგორ აფასებენ ექსპერტები, რომ ეს გაითვალისწინოს თვითონ მან შეფასებისას და სასწავლებელი არის მისთვის, ასევე ტემპუსის დახმარებით ითარგმნა ხარისხის უზრუნველყოფის მექანიზმების ძალიან საინტერესო დოკუმენტი, რომელიც განთავსებულია ვებგვერდზე და დეტალურად არის იქაც აღწერილი თუ თითოეული სტანდარტის უკან რა მოიაზრება და როგორ უნდა განავითარონ ეს პროცესები, განხორციელდა პილოტირება და ეს პილოტირების შედეგებიც არის სასწავლებელი, ჩატარდა კონფერენციები და ყველა დაწესებულება ესწრებოდა აი ამ კონფერენციას საკმაოდ მოსამზადებელი პერიოდში, რასაც ჩვენ ამ პირველ ეტაპს ვეძახით. ცენტრი უწევს ადმინისტრირებას, ხო? თვითონაც ცენტრი იმდენად ახალია ეს და იმდენად საპასუხისმგებლოა როგორც დაწესებულებისთვის, ისე ჩვენი ცენტრისთვის, რომ ცენტრიც ბევრს სწავლობს. ჩვენ თვითონაც ვითარდებით, რა თქმა უნდა, ჩვენ თვითონაც ვსწავლობთ, რომ ეს პროცესები კარგად განვახორციელოთ. ზუსტად აი უცხოელი ექსპერტის ჩართულობაც ამ ხრივ არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო რეკომენდაციებს გასცემს, როგორც დაწესებულებებისთვის, ასევე ცენტრისთვის. ერთ-ერთი მიზანი, როგორც ხვდები ჩვენი უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების კიდევ უფრო დახვეწისა, რაც ამ ავტორიზაციის შედეგად უნდა მოხდეს, არის იგივე, ვთქვათ, უცხოელი სტუდენტების მოზიდვაც საქართველოში, ასევე ჩვენებიც უფრო დაუბრკოლებლად მე მგონი მოძრავებენ მობილობით. ზუსტად აი ამ კონფერენციას ესწრებოდა NK-ს წარმომადგენელი, ეს
ხარისხის მართვის ევროპული სააგენტოების ასოციაცია არის, რომლის წევრი ჩვენ გვინდა რომ გავხდეთ, სრული წევრი გვინდა გავხდეთ, თორემ აფილირებული წევრი ვარ და ძალიან ბევრს ვსწავლობთ. შესაბამისად თვითონ წარმომადგენელი, რომელიც ესწრებოდა და რომელმაც ნახა ის სამუშაო, რომელიც ჩატარებული ქონდა ჩვენ, აღნიშნა რომ ჩვენი ორგანიზაცია მზად არის რომ მიმართოს განაცხადით მიმართოს ამ ორგანიზაციას და მოიპოვოს თვითონ წევრობა ორგანიზაციის. მოგესალმებით. მოგესალმებით. თქვენ სტუმარსა და მე საერთოდ მიყვარს აკადემიური სივრცე, მაგრამ არ არის ეს აკადემიური სივრცე, ეს არის განათლების საკითხები. მაგრამ სტუმრებთან ეხლა მე და თქვენთან ვიქნებით ძალიან კრიტიკული საკითხები, ეს კონფერენცია, ეს ილიას უნივერსიტეტი, რომელსაც არასამთავრობოები მართავენ, თუ ჩვენ ჯავახიშვილის იმასაც ეკუთვნის და ისინიც მონაწილეობენ ამათში, თუ რა უბედურებაა განგიმართ გასულ საუკუნეში დავამთავრე და კარგად დავამთავრე სამედიცინო ინსტიტუტი და არაფერი კარგად ჰქონდა ყველაფერი და რა უბედურებაა ვეღარ გავიგე ეს 7 ეს მასწავლებლები ცოდვალი და ეხლა ჩვენი მეცნიერ მუშაკები რომლებიც აკადემიკოსები ყავდნენ და მისი მოსწავლეები ყველა ჩარეცხილები არიან ამ საუკუნეში გადაბრუნდებიან თაწმინდაზე ბატონო საფლავში. დიდი მადლობა ზარისთვის ქალბატონო, თუმცა მე მინდა მოგახსენოთ რომ ჩვენ საუბრობთ იმაზე რომ უნივერსიტეტების ნაწილს ავტორიზაციის ვადა გასდის 2018 წელს, მათ შორის არის სხვა შორის ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და ისინი სწორედ 2018 წელს ახალი სტანდარტებით გაივლიან ავტორიზაციას. გვერდით ეს ნამდვილად იმიტომ ხდება, რომ კიდევ უფრო დაიხვეწოს უმაღლესი განათლების სფერო ზოგადად, იმიტომ რომ როდესაც გადავხედე მე თვითონაც ამ სტანდარტებს, ნამდვილად უნდა აღინიშნოს ის, რომ ეს არის უმაღლესი მოთხოვნები, ასევე ამ უნივერსიტეტების მიმართ და ეს ყველაფერი ხდება იმისთვის, რომ ჩვენი ახალგაზრდები, ჩვენი სტუდენტები დაეუფლონ უკეთ საკუთარ პროფესიებს, ან იმუშაონ სამეცნიერო, თქვათ, სფეროებში. ახლა კიდევ ერთი რამ მინდა კითხოთ ქალბატონ მარინა, ჩვენ ცოტად რო გრჩება დასრულებამდე, აი თუ კი ვერ გაივლის ავტორიზაციას აქ 29 უნივერსიტეტი, მათ შორის არის კონსერვატორია, ბათუმის შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელიც ასევე მგონი მონაწილეობდა ხო პილოტირებაში, სამედიცინო უნივერსიტეტი, ვთქვათ, კონსერვატორია ვახსენე დავით ტილტიანის სახელობის სამედიცინო უნივერსიტეტი და სხვა, ასევე შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტი. აი ყველა ამ და დანარჩენი, ეხლა ყველას ვერ ჩამოვთვეთ, ყველა ამ უმაღლეს სასწავლებელს 2008 წელს 18 წელს ეწურება აკრედიტაციის უბრალოდ ავტორიზაციის ვადა, როგორც აღნიშნე და უნდა თავიდან გაიარონ ავტორიზაცია. აი თუ კი რომელიმე ვერ გაივლის, თქვა და ამ სტანდარტებს ვერ დააკმაყოფილებს, რა ხდება ამ შემთხვევაში? სტუდენტებს რა ეშველებათ მაშინ? ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ დაწესებულებებს დაუხმაროთ საკონსულტაციო მომსახურება, ტარდება ძალიან ბევრი ტრეინინგები, თემატური ტრეინინგები ამ დამხმარე მასალების საშუალებით თუ შეხვედრებით, სამუშაო შეხვედრებით, რომ დაძლიონ ის სირთულეები, რომელიც რა თქმა უნდა ჩვენ ცენტრსაც აქვს. ნამდვილად იმ რესურსს რაც არის აქამდე, ესე უცებ ვერ შეცვლი. ვერ შეცვლი, ეს საკმაოდ რთულია, უმაღლეს სასწავლებლებს რანაირად შეცვლი ხა, რაც გაქვს უკვე აქამდე, ურთულესია, ხო, ან ხედვას როგორ შეიცვლი, თქვა შენი ეს თუ გაქვს მოძებნილი, მაგრამ ალბათ მართლაც საჭიროა თქვენი კონსულტაციები მუდმივად. მაგრამ იმდენად ეს სტანდარტები უკვე ეს შეფასება თვითონ როგორც ხორციელდება და აღარ არის უკვე თუ არ აკმაყოფილებ მაგალითად ერთ სტანდარტს, გააჩნია იმ ერთ სტანდარტს, რა დონეზე აკმაყოფილებ, მაგრამ თუ დაწესებულებას აქვს განვითარების პოტენციალი,
და თუ შეუძლია თავისი არსებული რესურსების განვითარება, ამ შემთხვევაში დაწესებულებას ავტორიზაცია არ ამგონია არ ითვალისწინებს ამას, რომ ავტორიზაცია ჩამოერთვას ან გაუქმდეს ავტორიზაცია, თუ არსებობს პოტენციალი. მაგრამ ჩვენ შევხედოთ საკითხს მეორე მხრიდან, თუ დაწესებულებას არანაირი რესურსი არ გააჩნია. არც აკადემიური პერსონალი არანაირი რესურსი რო არ გააჩნდეს, რო არ იქნებოდა დღემდე ვერ მოვიდოდა. შეფასებით გამოიკვეთა, რომ რაღაცა რესურსები ისე აქვს, რომ ვერ აკმაყოფილებს და ამ სტუდენტს, რომელიც იქ სწავლობს, ვერ აძლევს იმ განათლებას, რომ ის დაამთავრებს უკვე კურსდამთავრებული რომ გახდება, რომ დასაქმდეს. მოკლედ თუ კი ვერ მოიპოვებენ არის სტუდენტი, რას ვეუბნებით სტუდენტს, რას ვეუბნებით მშობელს, სახელმწიფო ხო ამაზე თანხებს ხარჯავს, იქ რომ ის პროგრამები ხორციელდება და ეს სტუდენტი რო სწავლობს. სტუდენტი მაშინ არ არის დაზარალებული? კი ბატონო, გასაგები, ანუ იმ შემთხვევაში თუ კი ვთქვათ არ მოხდეს ასე, მაგრამ გაუქმდა რომელიმე უმაღლეს სასწავლებლის ავტორიზაცია, სტუდენტები გადადიან სტუდენტები ამ შემთხვევაში ამით უნდა დავასრულოთ უკვე სხვა საგანმანათლებლო თუმცა ამაზე ჯერ ადრეა საუბარი, მაგრამ განათლების ხარისხის განვითარების ცენტრი არ არის ორიენტირებული დაწესებულებების დახურვაზე, პირიქით აი შეფასებები ითვალისწინებს ერთად განვითარებაზე ზრუნვას და დახმარებას დაწესებულებებისთვის, რომ გადალახონ ის სირთულეები და გაიარონ ხელახალი ავტორიზაცია, თუ რა თქმა უნდა რესურსები ხელს უწყობთ. დიდი მადლობა ამ საუბრისთვის. ქალბატონები ნინო ჟვანია და მარინა ჟვანია იყვნენ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები, რომელსაც გადაცემას უძღვებოდი მე ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი. კარგად გრძანდებოდეთ. ისევ განათლების საკითხებზე.